შეძენილოდაო შიგ გულში რომ ჩამისახლდი. თუ კი სარჩო არ გჭირდება, მაშ ამხელა როგორ გახდი? თამარ, არ ჩემ სუსტი, აბრიალებ ცისფერხვალი. ქართულა ვარ, გოღრაშვილი, აქ ჩემ ყველა წვალე. აქ რა ქარია გიტეხავთ? რუბლებს მოაქვს როგოები? არ გჩხვენიათ როგორ ჩხუბობთ დიონისეს გოგოები? ჯობს დახვეწ კლასი ვარ, ასე რომ მოუქრეს. ნაჩხუბარის რა გვეტყობა? რა გაიდი ამისთანა? მეტყველება შეგვისწორებს, კელაპტრიანთ ქალი ანა. ორი სკამი თქვენ არ იყოფნით. ახალ შევუკვეთავ მორჩა, მხატვარ დეკორატორია ხოსროშვილი ჩვენი გოჩა. სულ ყველანი კარგები. მაგდა, ელო, ზეო, ჟღენტი. ერთმა კაცმა ამდენ ქალებს როგორ გიქნათ კომპლიმენტი? სიტყვებს კარგად აჩუქურთმებ, ღმერთმა მოგცეს მეტი ხანი, მაგრამ ჩვენთვის პირველია ზალოშვილი მირიანი. მითხარი თამარ რას მერჩ? რატომ ჩხვრეტავდი იმიდან? ვერაფრით ვერ გამოვედი მირიანის ჭბილიდან. თმებში კარგად დაგიზამთრდა, მაგრამ ძალა შეგრჩა ხელში. გახსოვ ჩარლიზე იგის დროს შემოვარდი გასახდელში. ჩემო ძმაო, ნიჭიერო, მართვის არა თხოვო ყური, უფრო მშვილად ახარ რომ წავიდა წიგლაური. მომენატრა ჩვენი დათა, მასთან ხელის გაშლა, გავლა. ისმაში ავიხორო ჩვენი დინჯი ბიჭი შალვა. დიონისე თვით ნიჭია. დიონისე მაგარია. ამომავალ ვარსკვლავს გვანა ივიკო და ნატალია. დისციპლინა გვმართებს თამარ. შრომა შედეგს მაშინ იძლევს. თვალებიდან გურულცას ყრის ქალბატონი ჯაჯანიძე.